მადლობა. მალხაზ, ბედა ხო არ საგვეწერება რო ხო? ეს ემოციური ფონია, ჩემო ბატონებო, რაც დაკავშირებულია გათავისუფლებასთან, რისთვისაც ბელამ მადლობა გადაუხადა ბრალდების მხარეს, ანუ პროკურატურას, სასამართლოს შემადგენლობას, იმისათვის, რათა მე ვფიქრობ, რომ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც უნდა მიღებულიყო ბელას პიროვნებიდან გამომდინარე და საქმის მასალებიდანაც გამომდინარე, იმიტომ რომ ბელა გამოძიების წინაშე იყო გულწრფელი. მარტო პროკურორი, ხო? ამ შემთხვევაში ბრალი, რომლის ჩადენაშიც იფრთხილებოდა ბრალდებული, საჯირის სახით და ზომად ითვალისწინებდა თავისუფლების დახურვას 15-დან 20 წლამდე ვადით, ან უვადო ვადით. მას შემდეგ რაც ბრალდებულმა აღიარა ჩადენილი დანაშაული, კი თანამშრომლა გამოძიებასთან, ადვოკატთან შეთანხმებით, მათ განცხადებით მომართეს პროკურატურას, ითხოვეს საპროცესო შეთანხმების გაფორმება. ჩვენს მიერ განხილული იქნა აღნიშნული საკითხი, გათვალისწინებული იქნა ბრალდებულის აღიარება, გათვალისწინებული იქნა მისი ასაკი, მისი მდგომარეობა და საბოლოოდ მხარეები შეჯერდნენ და დღეს დამტკიცდა საპროცესო შეთანხმება, ბრალდებულს მიესაჯა თავისუფლების დახურვა 5 თვის და 24 დღის ვადით და მასვე დამატებით საჯაროდ დაიქესა ჯარიმა 500 000 ლარის უდიდში.